ძალიან ლამაზი ბაიკია. გავცვალოთ? ეს რეებია, რაღაცეები ხდება აქ. ურა, გემრიელად დადის? ეცა კამერა უნდა მივაწოდო. გამამიღებ, გეხოცები რა. ძალიან კარგია. სად იყიდე? მაგარია. დავიბრუნებ თუ შეიძლება. და ნახეთ სად მოგიყვანეთ მეგობრებო, სულ არ იყო ეს ყველაფერი დადგმული ეხლა. ვარ პისტონ მოტოში, სადაც აპრილიას და პიაჯიოს მოტოების და სკუტერებზე არის 20-დან 25%-ამდე ფასდაკლება. ამის მოდელი მითხარი რა ქვია? აპრილია RS 450. აპრილია RS 457, აპრილია ტუონო 457, პიაჯიო ლიბერთი 100, რამდენი არის? Piaggio Liberty 150-იანი სკუტერი, Aprilia SR GT 200 და მოკლედ ძალიან კიდევ ბევრი სხვა. რომ მიხვდეთ დაახლოებით ფასების რა სხვაობაზეა საუბარი, აი ამ ფასიდან ეს ფასი გახდა. ხელებს იმიტომ ვიშვებ, რომ ზეპირად ფასი არ მახსოვს. მოკლედ მოდიხართ პისტონ მოტოში და დაახლოებით 40-ზე მეტ მოდელზე არის ფასდაკლება. შეარჩევთ თქვენთვის შესაფერის, გაგეხმარებიან კონსულტაციის გავლაში და მე რა ხდება? და მე ხდება ის, რომ მოტო თქვენია. ხო და მოკლედ ეს პრემიალური ბრენდები ისეთ ფასებშია, სადაც სხვაგან მართლა ვერ ნახავთ, გადამოწევილი მაქვს, მართლა ვერ ნახავთ. მე დაგემშვიდობებით და ეხლა გავიკატავებ ამ სტრიტზე. ეს რა მოდელია? აპრილია ტუონო 457-ზე.